საქართველოს და სტრასბურგში კიდევ ერთი სარჩელე გაიგზავნა. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში ამჯერად გენდერული თანასწორობისა და LGBT ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაცია იდენტობა ჩივის. მასთან ერთად სარჩელის ავტორები 2012 წლის 17 მაისს დარბეული აქციის მონაწილეებიც არიან. ჩივილის მიზეზი აქციის დაშლის დროს პოლიციელების მხრიდან გამოვლენილი უმოქმედობა, ასევე უმცირესობის წარმომადგენელთა და იდენტობის აქტივისტთა უფლებების შელახვა. მაგდა კალანდაძე ერთ-ერთია მათ შორის, ვინც საქართველოს წინააღმდეგ ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიმართა. ამბობს, რომ 17 მაისს ჰომოფობიის წინააღმდეგ გამართული აქციის მონაწილეების უფლებები სამართალდამცავებმა არათუ დაიცვეს, არამედ თვითონვე დაარღვიეს. სექსუალური უმცირესობის მხარდამჭერი პოლიციას უმოქმედობა შეადანაშაულებს. რეაგირება იყო ნული, სანამ ფიზიკური შეურაცხყოფა არ მიაყენეს უკვე ჩვენს ერთ-ერთ აქტივისტს, სანამ რაღაც ერთგვარად ზედახურაში არ გადაიზარდა ყველაფერი, ისე რომ უკვე პრაქტიკულად ადამიანის სიცოცხლე იდგა საფრთხის ქვეშ. მეცხრე არხის მიერ გადაღებულ კადრებში ჩანს, რომ პოლიცია დაპირისპირებას თვალშორი დანადევნებდა. კონფლიქტში მხოლოდ მას შემდეგ ჩაერია, რაც ვითარება უკიდურესად გამწოვდა. კადრებში ასახულია, როგორ დააკავეს მაგდა კალანდაძე და მისი მეგობარი გზის გადაკეტვის მცდელობისთვის. დღეს იხსენებს, რომ სამართალდამცავებმა საპატრულო მანქანაში ჩასმის შემდეგ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, რაც მისი სარჩელის მთავარი მიზეზი გახდა. მე მათ ვთხოვდი ტელეფონი არ გამოერთო ჩემთვის, სახლში მყავდა ავადმყოფი გოგონა პატარა 2 წლის. და ნუ ამაზე იყო საშინელი შეურაცხყოფები და დამამცირებელი წინადადებები, რომლებსაც აღარ გავიმეორებ ჩემი შვილის, ჩემი და ჩემი ოჯახის მიმართ. ორგანიზაცია იდენტობასა და 17 მაისის მსვლელობის მონაწილეებს მიაჩნიათ, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული კონვენციით აღიარებული მათი უფლებები დაირღვა. კერძოდ, მოსარჩელეების საქართველოს სახელმწიფოს თავისუფლებისა და უსაფრთხოების, პირადი ცხოვრების პატივისცემის უფლების, შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლების დარღვევა შეადანაშაულებენ. აცხადებენ, რომ მათთვის ხელმისაწვდომი არ იყო მე-13 მუხლით განსაზღვრული ეფექტიანი გამოძიებაც. იმ შემთხვევაში თუ მხოლოდ რამოდენიმე პოლიციამ დაარღვია გბოროტად გამოიყენა ძალაუფლება ან უმოქმედობა ჩაედინა და არ დაიცვა თქვა ჩვენი მოქალაქეები, ამ შემთხვევაში ისინი უნდა დასჯილიყვნენ ამისთვის, რაც არ მოხდა. იუსტიციის სამინისტროში ევროსასამართლოში შეტანილი სარჩელის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს წარმომადგენელი განმარტავს, რომ ევროსასამართლო ინფორმაციას იმ შემთხვევაში მიაწვდის, თუ სარჩელს წარმოებაში მიიღებს. ლევან მესხორაძე აპლიკანტებს შეახსენებს, რომ საკითხის მოგვარება ქვეყნის შიგნითაც შესაძლებელია. თავრობის გაცხადებული პრიორიტეტი არის საქმეების მორიგება. თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ სურთ საქმის მორიგება, მათაც შეუძლიათ მომართონ იუსტიციის სამინისტრო, ჩვენ შევისწავლით ამ საქმის მასალებს. 17 მაისიდან დღემდე პროკურატურას და საგამოძიებო ორგანოებს იდენტობამ 20-ზე მეტი საჩივრით მიმართა. თუმცა სამართალდამცავებს რეაგირება აქამდე არ მოუხდენიათ.